კამელია, რომელიც ლეიბორისტული პარტიის ეთერიდან გვერთვება, უფრო სწორედ მიმდებარე ტერიტორიიდან. ბატონო ნიკა, დღემშვიდობისა. ლეიბორისტი ნიკა მელია გისმენთ, დიახ, დღემშვიდობის. ბატონო ნიკა, ოპოზიცია დაუბრუნდა საკონსულტაციო ფორმატს. ივანიშვილმა ისევ მოახერხა თქვენი ერთად შეკრება. რაზე შეთანხმდით, რა მოილაპარაკეთ, როგორია თქვენი სამოქმედო სტრატეგია? დიახ, მადლობა მოცემული შესაძლებლობისთვის. არაუბრალოდ საკონსულტაციო ფორმატი აღდგა, რომელიც დროებით იყო მოქმედებაში არ იყო მოყვანილი ამ სახით, რა სახითაც დღეს შევიკრიბეთ, თორე სხვადასხვა კომუნიკაცია რა თქმა უნდა გქონდა პარტიებს, არამედ სამუშაო რეჟიმი განახდა და სამუშაო რეჟიმი ბუნებრივია არ გულისხმობს მხოლოდ და მხოლოდ საუბარს და არა კონკრეტული ნაბიჯების გადადგმას. კონკრეტული ნაბიჯები გადაიდგმება მით უმეტეს იმ აღმირახსნილობის საწინააღმდეგოდ, რომ რა გზასაც დაადგა ბიძინა ივანიშვილი. დიახაც, ჩვენ ამ ოფისში შეკრებილი პოლიტიკური პარტიები ბიძინა ივანიშვილის კონკურენტები არ ვართ. არ ვართ და ვერ ვიქნებით, იმიტომ რომ ბიძინა ივანიშვილი არ არის პოლიტიკოსი, ბიძინა ივანიშვილი არ არის პოლიტიკურ პროცესში. ჩვენ აქ ვართ პოლიტიკურ პროცესში და გვინდა რომ პოლიტიკური პროცესი განვითარდეს ამ ქვეყანაში დემოკრატიული და დიახაც თვით თავს პოლიტიკოსებოდა. ბიძინა ივანიშვილი რგულად რო ვთქვათ არის ძალიან შორს პოლიტიკისგან და მან ის გზა აირჩია, რომელზედაც კონკურენტი მას არ ეყოლება არასოდეს და ეს გზა არის კრიმინალური, ეს გზა არის მაფიოზური და ეს გზა არის მომხვეჭველობითი, ხახო. ამ ადამიანს დროა გავიგოთ, რომ არაფერი არ აინტერესებს, რაც კი არის დაკავშირებული ქართულ პოლიტიკასთან, ხახო. გარდა იმისა, რომ ჩვენს ქვეყანას უყურებს როგორც მაპატიეთ და მეწმე ძროხას. უყურებს როგორც ბეღელს, საიდანაც კიდევ უფრო მეტ ფულს იშოვის და ყველა ის ადამიანი, ყველა ის ჯგუფი, ყველა ის ერთობა, რომელიც მის ამ ბოროტ ზრახვებში ერისთვის ბოროტ ზრახვებში, თორე მისთვის ძალიან სასიამოვნო, ასე ვთქვათ, ცდილობებში იქნება ხელის შემშლელი, მას ერთადერთი გამოსავალი აქვს და სურვილი, რომ გაანადგუროს, მარტივად გაანადგუროს, ზოგი ციხეში ჩაყრით, ზოგი უბრალოდ განეიტრალებით და კიდე კაცმა არ იცის, რაზე არის ეს ადამიანი წასვლილი. ამიტომ, როდესაც მეკითხებიან, იცით, ოპოზიციურმა პარტიებმა რა გადაწყვეტილებები მიიღონ, რას დაუპირისპირებთ, ჩავარდება ისა თუ ის ინიციატივა, გავა თუ არა ეს კანონპროექტი, მიიღებს თუ არა ხელისუფლება ამ კანონპროექტს. არა, ხახო, ეს არის რა თქმა უნდა მნიშვნელოვანი, მაგრამ არა ეხლა, მნიშვნელოვანი არის უფრო დიდი რამ და ფართო სურათში უნდა დავინახოთ. ამ მოძალადე ხელისუფალის მართვის სადაბოები და ჩამოშორება. ამის შემდეგ დემოკრატიული ძალების მიერ ხალხთან ერთად ამის შემდეგ ბევრი პრობლემა ერთი თავისთავად ძალიან მალე მოგვარდება, თუმცა რა თქმა უნდა ამის შემდეგ მუხჩაუხრელი შრომა იქნება საჭირო. ეს ადამიანი, მოდით, არ მოვერიდები რა, თუ მიეცება ამ ადამიანს შესაძლებლობა, ეს ადამიანი არასოდეს არ წავა. არასოდეს არ წავა. იქნება ხვალ, ზეგ, მასზე 10 წლის შემდეგ, 20 წლის შემდეგ. ეს სურვილი აქვს მას. არ აინტერესებს. ამიტომაც ვკითხეთ ბატონო ნიკა, რა უნდა ქნას ოპოზიციამ, რაზე შეთანხმდით, რომ ოპოზიცია ჩვენ წაიკითხეთ განცხადება, ოპოზიცია არის ერთსულოვანი იმ გადაწყვეტილებაში, რომელიც გულისხმობს უპირობო მხარდაჭერას 8 მარტის შეთანხმებისა. უნდა შესრულდეს 8 მარტის შეთანხმება. რომ არ შესრულდეს, სწორედ ეს არის კითხვა. დიახაც, როგორ შესრულდება და შესრულდება და შესრულდება მთავარი. სწორედ მინდა გაგებული იყოს, შესრულდება მთავარი, ხალხის ზნება აღსრულდება. ეს კანონპროექტი, საკონსტიტუციო ცვლილებები ხორცს შეისხავს თუ არ შეისხავს, არ არის მნიშვნელოვანი ახლა. აბა რა არის მნიშვნელოვანი, ბატონო ნიკა? რა თქმა უნდა, ქვეყნის განვითარებისთვის, მაგრამ საკონსტიტუციო ცვლილებები, რომელიც დაუახლოვდება პროპორციულ სისტემას, იქნება მიღებული მას შემდეგ, თუ მან არ მიიღო ახლა, ერთ თვეში, როდესაც კენჭისყრაზე დაახლოებით დააყენოს, მის შემდეგ, როდესაც აი ამ მილიარდერ ადამიანს, რომელიც მოაზრდა მთელ საქართველოს, ჩამოვაშორებთ, ხახო? როგორ, ბატონო ნიკა, ეს არის მთავარი კითხვა, როგორ თქვენ არ გეძლევათ დემოკრატიული არჩევნების საშუალება? არა, დემოკრატიული არჩევნების გზით წავა და თუ დემოკრატიულ არჩევნებს ეს ადამიანი არ ჩაატარებს და თავისუფალი ნების გამოხატვის შესაძლებლობას არ მიცემს, იგი დაუპირისპირდება არა მხოლოდ ქართველ ერს და საერთოდ რა მოსატანია ოპოზიცია ეხლა ამ შემთხვევაში დამკვეთში, არამედ მთელ ცივილიზებულ სამყაროს, ხახთო? გამორიცხულია. ამ ადამიანს აქვს ეხლა რაღაცა წარმოდგენა, რომ შესაძლებელია რაღაცა მზარი შეიტანოს ოპოზიციაში. არა, ოპოზიცია არის ერთსულოვანი და იქნება მტკიცე მოთხოვნაში. რა სისტემაც არ უნდა იყოს არჩევნების დღეს და რა სისტემითაც არ უნდა ჩატარდეს არჩევნები, აუცილებლად დამაცხება. თუ დაუპირისპირდა ქართველ ერსაც და მთელ საერთაშორისო საზოგადოებასაც, იქნებ მისი მიზანიც სწორედ ეს არის. ყოველ შემთხვევაში თუ ოპოზიციის რიტორიკას გავითვალისწინებთ, ივანიშვილი ცდილობს აგვაბრუნოს რუსულ ორბიტაზე, ამას ამბობთ თქვენ ყოველთვის და იქნებ სწორედ ეს არის მიზანი. არა, ის არის მიზანდაკარგული ადამიანი, რომელიც კიდევ ერთხელ ვამბობ, რა თქვენ ქალბატონო თვიან უყურებთ ამ ადამიანს როგორც პოლიტიკოსს, ხახთო? არის მილიარდელი შაქო კალაშოვი, ჩვეულებრივი. ნუ უყურებთ და ნუ აფასებთ პოლიტიკური კატეგორიებით. შაქო კალაშოვია, რომელიც თulis რომ თუ ძალა მის მხარეს არის, მას გაუვა. მაგრამ ამ შემთხვევაში გადაალაშა ნამეტანი და საკუთარ ასე ვთქვათ, ყორეს ძალიან დიდი ქვა გამოაცალა, როდესაც საერთაშორისო საზოგადოებასაც დაუპირისპირდა და რაღაცა როყიო განცხადებებით რა ქვია, პასუხს სცემენ ხან სენატის საგარეო კომიტეტის თავმჯდომარეს, ხან ევროპარლამენტს და ასე შემდეგ. ეს არის ბოლო, ხახთო. ეს არ ემართება საღი აზრის მატარებელ ადამიანს. ეს ადამიანი არის პანიკურად, ასე ვთქვათ, რაღაცა პანიკურ სპირალში შემძვრალი, რომელიც ხელებს უბაკუნებს ეტყობა მაგიდაზე იმ თავის თანამდებობის პირებს და მერე თანამდებობის პირები გამოდიან და აკეთებენ იმ განცხადებას, რომელიც გაკეთებას მათ არ სურთ. ხო და ბიძინა ივანიშვილი, მე აქედან ამოვდივარ რა ხალხო. მე პირადად ნიკა მელია პოლიტიკოსია არა ვარ უმცირესობაში და აბსოლუტურ უმცირესობაში ოპოზიციურ ველზე ვარ დარწმუნებული, რომ ბიძინა ივანიშვილი არ არის პოლიტიკოსი, ბიძინა ივანიშვილი არის კრიმინალი. ბიძინა ივანიშვილი არის კლასიკური, ხახნო, მაფიოზი. თუ ვინმე არ იცის დეფინიცია მაფიოზის და გვინდა რომ გავაგებიოთ რას ნიშნავს, ვინ არის, რას აკეთებს, ხო, როგორ იქცევა. აი კლასიკური მაგალითი გვყავს თანამედროვეობაში და ასეთ შემთხვევაში, ხახნო, მხოლოდ საკონსტიტუციო ცვლილებებზე საუბარი, ვაიმე ბიძინა ივანიშვილი ამ საკონსტიტუციო ცვლილებას ჩააგდებს თუ არ ჩააგდებს, ამაზე საუბარი მე ცდარი მგონია. უნდა ბიძინა ივანიშვილმა ძალიან კარგად იცოდეს, მიიღებ, იქნება ძალიან კარგი შენთვისვე და არ მიიღებ და იქნება ძალიან ცუდი შენთვისვე. იმიტომ რომ შედეგი ყველა ვარიანტში იქნება თქვენთვის, ანუ ბიძინა ივანიშვილისთვის მიუღებელი. რუბიკონი გადალახული არის, ხა. არ არსებობს შეუქცევადია პროცესი 2020 წლის ბოლოს გამარჯვების დროშას ეს ფარცხალაძე, შოთაძე, თადუმაძე, ასე ვთქვათ, და ვინ იყავს კიდე ადამიანები, ხო? ვერ ააფრიალებენ გამარჯვების დროშას. ქართველი ხალხის თავებზე გარდიგარდმა ვეღარ გადაივლია. ამიტომ მე ამოდივარ იქიდან, რომ ეს ადამიანი არ ატარებს არჩევნებს. გამოწვევა მიღებული უკანასკნელი ძალიან მნიშვნელოვანი 5 თვე დაგვრჩა, ხო? ამ ადამიანმა უნდა იცოდეს, რომ მართლაც უკან დასახები გზები არ არის, აი ჩავხერგეთ, არ არის. ხელი ხელს ჩავკიდებთ და ყველა დემოკრატიული მეთოდები დავუსრულებთ, ქალბატონო, ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების მხარდაჭერითაც მათ შორის, რა თქმა უნდა, ბოლომდე გავალთ, ფინიშის სწორ გავალთ. აი ღირს 9 ტყავის, ასე ვთქვათ, გამოცვლაც კი ღირს და გადატყავებაც კი ღირს იმისათვის, რომ ამ ქვეყანას მომავალი შევუნარჩუნოთ. ჩვენ ახლა გვაქვს რა ბრძოლა, ამ ქვეყნისთვის მომავლის შესანარჩუნებელი ბრძოლა გვაქვს, რომ შანსი შევუნარჩუნოთ განვითარებისა, რომელიც წართმეულია. ეს არის და ეს. გასაგებია. ბატონიკა, ბოლო კითხვა მაქვს, როგორ ფიქრობთ, პოლიტიკოსისთვის უფრო ადვილია გადააგდოს თავისი პარტნიორი, თუნდაც მოწინააღმდეგე თუ მაფიოზისთვის, კრიმინალისთვის? პოლიტიკოსისთვის უფრო ადვილია, რომ თუ მაფიოზისთვის და კრიმინალისთვის. ანუ გადაგდება ვისთვის უფრო ადვილია, მაფიოზისთვის თუ კრიმინალისთვის და თუ პოლიტიკოსისთვის? არა, გადაგდება გულისხმობთ პოლიტიკური პირობის არ შესრულებას. დიახ, რა თქმა უნდა, მე რა თქმა უნდა, მაფიოზისთვის ხალხ ეს უყურებს ამ კატეგორიებით, ამ გაზომილებაში, ამ პრიზაში აფასებს პროცესებს, მაგრამ მან ძალიან კარგად იცის, რომ თუ ასე არ მოიქცევა და საკუთარი თანაგუნდელების წინაშეც არ წარსდგება ხელოვნურად რაღაცა დარწმუნებული ადამიანი, თითქოს მას არ აინტერესებს ვიღაცისთვის ანგარიშის გაწევა და პირიქით იგი წარმოჩინდება რეალობის შესაბამის ადამიანად, ანუ იქნება წელში მოკაკული, იქნება თუ რეალობა თვალს გასწორებული და შეწუხებული, ხო? შემოეცლება მას ყველა ამ ფსონი, ხახნო? რა თქმა უნდა, ეს ხო ეხა არ მინდა სიტყვა მონა გამოვიყენო, მაგრამ ნუ დაქვემდებარებაში, ბრმა მორჩილებაში მყოფ ადამიანებს რა ახასიათებთ? ხო, როდესაც ისინი წრომუნდებიან, რომ საკუთარი, ასე ვთქვათ, არ ვიცი მე, ფეოდალი ბატონი არის უკვე სუსტი, აღარ აინტერესებთ, ხახნო, ის ადამიანი. ეს ერთი და მეორე, ძალიან ბევრ ადამიანს ბიძინა ივანიშვილის გარშემო, ბიძინა ივანიშვილის კი არ აინტერესებს. აინტერესებს, რომ მისი მმართველობის პირობებში ფული იშოვოს. რასაც აკეთებენ, ანუ ცოტა ადამიანი დღეს ამ ქვეყანაში შოულობს ბევრ ფულს, ბევრი ადამიანის ხარჯზე. ამიტომ მაფიოს საკუთარ მეთოდებს გავუჭრით ძალით ქართველი ერისა და დიდი მადლობა, გასაგებია თქვენი პოზიცია ბატონო. ვითომ ვიღაცისთვის არის დევერხანა დიდი ქართული ოცნება, პარტია მილიარდები, ხო? ფუჭად შერჩება ეს თავისი მილიარდები, ერთი გუგულის ხმას რო გაიგებს ამ ქვეყანაში. თუ წაუცდა მას ხელი და თუ ხელი აღმართა ქართველ ერზე, ვერ გაასწრებს აქე და გამორიცხული ამბავი არის. გამორიცხული ამბავი არის, იმიტომ რომ ეს ნება აღსრულდება ისევე როგორც ისტორიულად აღსრულებულა და გამონაკლისი ვერ იქნება ბიძინა ივანიშვილი, ხალხო. სოფლიო პოლიტიკაში და მით უმეტეს ქვეყანაში, სადაც სიამაყე არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენი ერის და ღირსება უფრო მნიშვნელოვანია დღეს, ვიდრე რომელიმე ცალკე აღებული ცვლილება მათ შორის საკონსტიტუციო.